მოგესალმებით საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის არხზე სამედიცინო გადაცემა იმპულსის დროა სტუდიაში თქვენთვის ირაკლი ფარულავა მუშაობს. როდესაც ქალი და მამაკაცი ოჯახს ქმნის დგება ცხოვრების ახალი ეტაპი, მათი ურთიერთობა ახალი შინაარსით ივსება. ოჯახური ბედნიერების მწვერვალი კი ბავშვია, ორი ადამიანის სიყვარულის ნაყოფი, თუმცა ხშირად წყვილის სერიოზულ პრობლემას აწყდება, ქალი არ ორსულდება. დღეს უნაყოფობის პრობლემა ყოველ მეათე წყვილს აწუხებს, რომლის მიზეზი მამაკაციც შეიძლება იყოს და ქალიც. თუმცა 21 საუკუნეში თანამედროვე მედიცინის უამრავი მეთოდი გაჩნდა, რომელიც უშვილობასთან ბრძოლის ეფექტურ ღონისძიებებს მოიცავს. ულტრათანამედროვე რეპროდუქციული ტექნოლოგიები დღეს უკვე საქართველოშიც ხელმისაწვდომია. ამ ტექნოლოგიებთან გაცნობის საშუალება ჩვენს ექიმებს და პაციენტებს სწორედ იმ ადამიანების დამსახურებით შეუძლიათ, რომლებიც საქართველოში ჩამოდიან და ევროპულ და ამერიკულ გამოცდილებას გვიზიარებენ. სწორედ გამოცდილების გაზიარებას და პაციენტთან შეხვედრას ემსახურებოდა მსოფლიოში ცნობილი ემბრიოლოგის, ქართულ-ამერიკული კლინიკა რეპროარტის სამეცნიერო ხელმძღვანელის დევიდ მაკალას ვიზიტი საქართველოში. ვნახოთ ამ თემაზე ჩვენი მომზადებული სიუჟეტი. დღეს ბათუმში, მანამდე კი თბილისში და ქუთაისში ქართულ-ამერიკული რეპროდუქციული კლინიკა რეპროარტის ამერიკელი სამეცნიერო ხელმძღვანელის დევიდ მაკალას და კლინიკის ექიმების მონაწილეობით უშვილო წყვილებისთვის ღია კარის დღეები გაიმართა. შეხვედრა უფასო იყო და დასწრება ნებისმიერ დაინტერესებულ პირს წინასწარი ჩაწერის შემდეგ შეეძლო. ამ მეთოდის უპირატესობა იმაში მდგომარეობს, რომ საშუალებას გვაძლევს განსაზღვროთ ემბრიონის მდგომარეობა მანამ სანამ მას საშვილოს ნოში გადავიტანთ. ამ გზით თავიდან ავიცილებთ ბავშვებში გენეტიკური პათოლოგიების განვითარების ალბათობას. სკრინინგის დროს საკვლევი მასალა ამერიკის და ინგლისის წამყვან ლაბორატორიებში იგზავნება და მიღებული ანალიზები გვეხმარება ზუსტად დავგეგმოთ ორსულობა და მისი მიმდინარეობა. შეხვედრის მიმდინარეობის დროს ამერიკელმა ემბრიოლოგმა დაინტერესებულ წყვილებს გააცნო მსოფლიოს უახლესი მიღწევები პრეიმპლანტაციურ გენეტიკურ დიაგნოსტიკასა და სკრინინგში. შეხვედრის დასრულების შემდეგ კი მონაწილეების კითხვებს უპასუხა. პრეიმპლანტაციური გენეტიკური დიაგნოსტიკა და სკრინინგი არის უახლესი ლაბორატორიული გამოკვლევა, რომელიც აპრობირებული და მიღებულია ევროპისა და ამერიკის წამყვან რეპროდუქციულ კლინიკებში. ეს მეთოდი ნაჩვენებია ასაკოვანი პაციენტებისთვის, რომლებთაც ჩაუტარდათ იმიტრო განაყოფიერება და ვერ იქნა მიღებული შედეგი და პაციენტებისთვის, რომელთაც აღენიშნებათ გენეტიკური პათოლოგიები შთამომავლობაში. საქართველოს სამ ქალაქში ჩატარებული ღია კარის დღეები განკუთვნილი იყო იმ უშვილო წყვილებისთვის, ვისაც უშედეგოდ ჩაუტარდა ინვიტრო განაყოფიერებით მკურნალობა, ვისი ასაკიც 35 წელზე მეტია და ვისაც ანამნეზში აღენიშნება 2 და მეტი თვითნებური აბორტი. ესეთი ტიპის შეხვედრები არის მთელს მსოფლიოში ძალიან კარგად აპრობირებული და ხშირად ხდება ჩვენ სათანამშრომლო კლინიკებში უცხოეთში. დიდი ხანია მინდოდა ამის დაწყება. მაგრამ რატომღაც იყო აზრი, რომ ქართველი პაციენტები არ ისაუბრებენ ამ თემაზე, როდესაც სხვა ადამიანები იქნებიან მათ გარშემო. მე მაინც მეგონა, რომ ფსიქოლოგია ადამიანის არის ყველგან ერთნაირი. მიმუშავე ამერიკის შეერთებულ შტატებში, შევხვედრივ სხვა ქვეყნის პაციენტებს, იტალიაში, გერმანიაში, ყველა მათი მენტალიტეტი არის ერთნაირი, მიუხედავად მათი ნაციონალობისა. ადამიანები საუბრობენ თავიანთ პრობლემაზე იმ ადამიანების წინაშე, ვისაც ანალოგიური პრობლემა აქვთ. ნიუ-იორკის უნივერსიტეტის ფერტილობის ცენტრის ემბრიოლოგი, მერილენდის უნივერსიტეტის პროფესორი დევიდ მაკალა მსგავს შეხვედრებს ბათუმსა და საქართველოს სხვა ქალაქებში მომავალში ჩაატარებს. რა მეთოდები გამოიყენება რეპროდუქტოლოგიაში უშვილო წყვილების სამკურნალოდ და რას ემსახურებოდა ამერიკელი სპეციალისტის ვიზიტი საქართველოში? ამ თემებზე სასაუბრო სტუდიაში სტუმრად ქართულ-ამერიკული რეპროდუქციული კლინიკა რეპროარტის დირექტორი ლიკა ჭყონია, ამავე კლინიკის სამეცნიერო ხელმძღვანელი ემბრიოლოგი დევიდ მაკალა, მეან გინეკოლოგი რეპროდუქტოლოგი თეა ჩარკვიანი და ინგლისური ენის სპეციალისტი ლია დავითაძე მოვიწვიეთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. პირველ რიგში ქალბატონ ლიკა, თქვენთან მექნება შეკითხვა. 3, 5 და 6 თებერვალს ამ დღესაც ქონდათ შეხვედრები საქართველოს 3 ყველაზე ქალაქში. როგორ ჩაიარა ამ შეხვედრებმა? ქონდათ შეხვედრა პაციენტებთან, იყო მათგან დაინტერესება, კითხვები და რა თქმა უნდა გამოცდილების გაზიარებაც. როგორ შეაჯამებთ, როგორ რეზიუმეს გააკეთებთ და რამდენად არის ეს შედეგები, დღევანდელი შედეგები იმის წინაპირობა, რომ კიდევ მომავალშიც გაგრძელდება ეს მსგავსი სახის ვიზიტები? დაინტერესება საკმაოდ დიდი იყო, როგორც ვიცი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო იყო ნამდვილად, პაციენტები იყვნენ ძალიან აქტიურები. ეს შეხვედრა მე როგორც სიუჟეტშიც თქვი, ძალიან დიდი ხანია ეს აზრი მქონდა და ისე
თიკმაყოფილი ვარ, რომ სინამდვილეში გამართლდა. ისეთ შეკითხვებს სვავდნენ ადამიანები, რომლებიც დიდი ხანია ნაწვალები არიან, დიდი ხანია ებრძვიან აი ამ თავიანთ უშვილობის პრობლემას. მრავალი წელია მკურნალობენ, იყვნენ ახალგაზრდა პაციენტებიც, ყველას ჰქონდა თავისი გულის ტკივილი, თავისი შეკითხვა, რომელზეც ეძებენ პასუხს. ჩვენ შევეცადეთ, რომ მათთვის გაგვეცა ამომწურავი პასუხი, რა თქმა უნდა, არის მდგომარეობები ადამიანის, როდესაც სამწუხაროდ პასუხი შეიძლება ვერსად ვერ იპოვოს, მაგრამ ძალიან ხშირ შემთხვევაში თანამედროვე ტექნოლოგიების და მკურნალობის გამოყენებით შესაძლებელია, რომ მათი სურვილები განხორციელდეს. ეს ძალიან დიდი პრობლემაა ნებისმიერი ოჯახისთვის. მსგავსი სახის შეხვედრა პირველი იყო ამ ფორმატით, ხო? პრინციპში პირველად მოხდა ესეთი შეხვედრა და დიდი იმედი მაქვს და ჩვენ არ გავჩერდებით, ჩვენ გავაგრძელებთ ასეთი ტიპის შეხვედრებს და მე ვფიქრობ, რომ კარგი იქნება ეს პაციენტებისთვის. იმიტომ შენ ეცნობიან იმ ახალ, იმ თანამედროვეს, რაც არსებობს მსოფლიოში და რაც შეგვიძლია, რომ ჩვენ მათ შევთავაზოთ. ამიტომ ეს ინფორმატიულია, დიახ. დიდი იმედია და ძალიან ეს არის ინფორმატიული. ძალიან სერიოზული ოპტიმიზმის საფუძველს იძლევა. და რა თქმა უნდა, შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა პრეიმპლანტაციური გენეტიკური სკრინინგი იყო, საკმაოდ რთული ტერმინია, თუმცა ამის მიღმა არის ძალიან ბევრი ისეთი ოპტიმისტური საკითხი, რომელიც პაციენტებს ეხმარება შემდგომში და მომავალდედებს, რომ თავიდან აიცონ გარკვეული დაავადებები. აი, მაინც რომ განმარტოთ, რას ნიშნავს ეს სკრინინგი და რამდენად ეხმარება პაციენტებს მორცულობის ნორმალურ მიმდინარეობაში. პრეიმპლანტაციური გენეტიკური სკრინინგი ნიშნავს რას, რომ ჩვენ ლაბორატორიაში ვახდენთ ინვიტრო განაყოფიერების შედეგად მიღებული ემბრიონის ბიოპსიას, მხოლოდ იმ ნაწილის ბიოპსიას ვახდენთ, რომელი ნაწილიდანაც ვითარდება პლაცენტა. ეს ძალიან მინდა ხაზგასმით იყოს ნათქვამი, იმიტომ რომ ბლასტოცისტი არის ერთ-ერთი ბოლო საფეხური, ვიდრე საშვილოსნოს მიემაგრება ემბრიონი და ბლასტოცისტი ხო ჩვენ გვაჩვენოს გენეტიკური სკრინინგის კადრები, მაინც რომ წარმოდგენა შეექვათ, როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი. და ჩვენ არ კიდევ ეს არის 8 უჯრედიანი ემბრიონი, აქ ამ შემთხვევაში ჩვენ აღარ ვაკეთებთ ბიოპსიას, ეს არის უფრო ადრინდელი ცოდნა, როდესაც ჩვენ ჯერ არ ვიცოდით, რომ ჯობია ბლასტოცისტის სტადიაზე გაკეთდეს ბიოპსია. ამ შემთხვევაში ხდება ერთი უჯრედის ბიოპსია. ჩვენ ამას აღარ ვაკეთებთ, იმიტომ რომ აქ უფრო მეტი შანსია, რომ ემბრიონი დაზიანდეს. ამიტომ ჩვენ ვაკეთებთ უფრო გვიან სტადიაზე, ბლასტოცისტის სტადიაზე, მხოლოდ ტროფექტოდერმის ბიოპსიას, იმიტომ რომ ეს არის ის ნაწილი ემბრიონისა, რომლისგანაც პლაცენტა ვითარდება და არა ემბრიონი. და ეს ემბრიონის ეს ნაწილი ბიოპტატი იგზავნება ამერიკის ან ინგლისის ყველაზე ისეთ წარმატებულ და მაღალ პროფესიონალიზმის მქონე ლაბორატორიებში. იმიტომ რომ აქ აუცილებლად მნიშვნელოვანია თუ როგორ გაკეთდება დიაგნოსტიკა, რომ აქ არის შესაძლებელი. მსგავსია, ჩარევა მიმდინარეობს ემბრიონ დონეზე, რათა ადრეულ ეტაპზევე მოხდეს ალბათ. და ვიდრე საშვილოსნოში გადაიტანება ემბრიონი, რომ მოხდეს მისი დიაგნოსტიკა. და რა ტიპის დაავადებები და მრავალი დაავადებები. აქ იცით როგორ არის სკრინინგის შემთხვევაში ჩვენ მხოლოდ ქრომოსომულ რაოდენობაზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ 70% შემთხვევაში, როდესაც ხდება ორსულობის მოშლა, ეს გამოწვეულია ქრომოსომების არასწორი რაოდენობით ემბრიონში, უჯრედში. და ჩვენ სკრინინგის შემთხვევაში ვიკვლევთ, რამდენად სწორი რაოდენობა აქვს ემბრიონს ქრომოსომების. არის თუ არა ემბრიონი ანეუპლოიდის მატარებელი, ანუ როდესაც ან ნაკლები არის ქრომოსომური მასალა, ან მეტი არის. და რაც შეეხება თქვენ რასაც ბრძანებთ გენეტიკურ დიაგნოსტიკას, ეს ისეთი მეთოდებია, რომლების დროსაც უკვე მემკვიდრულ დაავადებების სკრინინგი ხდება, არის თუ არა ეს ემბრიონი ოჯახში არსებული რაიმე გენეტიკური მემკვიდრული დაავადების მატარებელი. არის სიტუაციები, როდესაც შეგვიძლია ეს ავაცილოთ პაციენტს თავიდან. საკმაოდ კარგი მეთოდია, იმიტომ რომ საკმაოდ რთული გზა პაციენტმა, რომელსაც რთული გზა გაიარეს, კიდევ შემდგომში რომ რაღაც სიურპრიზად არ დახვდეთ ესეთი პრობლემა, თავიდანვე პირველ ეტაპზევე შეიძლება ამ პრევენცია უკვე გენეტიკური დაავადებების. და უმნიშვნელოს რაღაცას დავამატებდი, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ორსულობაზე, რომელიც ხშირად შეიძლება მოიშალოს, თუ ქრომოსომული რაოდენობები სწორია და ემბრიონი არის ნორმალური, ამ შემთხვევაში ძაცილებით ნაკლებია ორსულობის შეწყვეტის შანსი. და ბუნებრივია მომავალი მშობლები და მომავალი დედები უკვე ისევე აგრძელებენ აი ამ პროცესს, როგორც ნორმალურ შემთხვევაში. ეხლა მე ბატონ დევიდს მინდა ვკითხო, მოგესალმებით, როგორია თქვენი შთაბეჭდილებები პირველ რიგში ვიზიტ
ის შემდეგ, ანუ სამ ქალაქში, სამ დიდ ქალაქში განხორციელდა ეს ვიზიტი და როგორ შეაჯამებდით ამ ყველაფერს. So you've got visits in these three big cities of Georgia. What are your impressions after those visits, and how would you summarize? Well, I think that we're very happy to have our facilities in these three cities. And we've been established in Tbilisi for several years. We've been in Kutaisi, we just celebrated our first anniversary, and we've been here in Batumi since the fall of last year. We're excited to be bringing new technologies to Georgia at all three clinics. მოხარული ვართ ერთხელ კიდევ რომ გვაქვს ესე იგი ობიექტები საქართველოში, თავდაპირველად ჩამოყალიბდით თბილისში და იქ ესე ვთქვათ დავიდეთ ბინას, შემდეგ უკვე ქუთაისში გავხსენით და გასული შემოდგომიდან ასევე გვაქვს ობიექტი ბათუმში. The problem of infertility is universal. It's not just located in the three cities. And it's the same here in Georgia as it is around the world. უნაყოფობის პრობლემა არის სოფლიოს მასშტაბით, არ მხოლოდ ამ სამი ქალაქით შემოიფარგლება ზოგადად და ჩვენ დავამთავრებ წინაწინებას რომ მოხარული ვართ რომ ახალი ტექნოლოგიების შემოტანა შეგვიძლია საქართველოში. და საინტერესოა, სწორედ ამას ეხება ჩვენი კითხვა, რამდენად რეგულარული იქნება ეს ვიზიტები და ამ ვიზიტების ფარგლებში ხდება თუ არა აი ამ ახალ ტექნოლოგიებთან, ანუ ახალი ტექნოლოგიების შემოტანა, ანუ საქართველოს ეზიარება თუ არა მსოფლიოს და ხდება თუ არა თავისებურად აი წამყვანი რეპროდუქციული ტექნოლოგიების პორტირება ჩვენთან. So the question deals with the following, that how regular these visits are supposed to be, and whether these new technologies will also be introduced in Georgia, and whether Georgia also shares the experience of the leading experts in this field. Okay. As far as how regularly I am coming to Georgia, I'm here roughly twice a year, so I come about every 6 months. ყოველ 6 თვეში არის დაგეგმილი ჩემი ვიზიტი საქართველოში. And the technologies will be introduced here in Tbilisi and Batumi to do the pre-implantation genetic screening. ეს ტექნოლოგია, რომელიც შემოტანილი იქნება თბილისსა და ბათუმში, ემსახურება პრენატალური გენეტიკური დიაგნოსტიკის პრეიმპლანტაციური გენეტიკური დიაგნოსტიკის მიზნებს. And the patients that we see in Kutaisi will be able to go either to Tbilisi or to Batumi to have these procedures done. ანუ ამ პროცედურების განსახორციელებლად ან თბილისს ან ბათუმს ვაწვევით მომავალში. ძალიან დიდი მადლობა. და მე მინდა ქალბატონ თეას მიმართო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ქალბატონ თეა, როდის არის აუცილებელი ინვიტრო განაყოფიერება დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიების გამოყენება და ზოგადად რამდენად ეხმარება ორსულობის დადგომას და მის ნორმალურ მიმდინარეობას აი ეს ტექნოლოგიები, რაზეც ჩვენ საუბარი გვაქვს. მოგესალმებით. ქალის და მამაკაცის ფაქტორით განპირობებული უნაყოფობის მკურნალობაში დამხმარე რეპროდუქციულ ტექნოლოგიებს ძალიან არსებითი მნიშვნელობა ენიჭება. დამხმარე ტექნოლოგიებში არ მოიაზრება მხოლოდ ინვიტრო განაყოფიერება, აქ არის საუბარი საშვილოსნოში დაინსემინაციაზე, პრეიმპლანტაციურ გენეტიკურ სკრინინგზე, დიაგნოსტიკაზე, ინტრაციტოპლაზმური სპერმის ინაქციაზე. აი ეს ყველა პროცედურები კარგად აპრობირებული მსოფლიოში ნაცადი მეთოდებია, რომელსაც უკვე პრაქტიკულად მკურნალობა, უშვილობის მკურნალობაში რუტინულად მიმართავს წამყვანი რეპროდუქციული ამერიკის და ევროპის წამყვანი რეპროდუქციული კლინიკების. არ არის ახალი და ნოვატორული ინვიტრო განაყოფიერებით მკურნალობა. თვითონ ფაქტიდან გამომდინარე, რომ ეს არის უნაყოფობის ყველაზე ეფექტური მკურნალობის საშუალება, რა თქმა უნდა, ის გვეხმარება ისეთი უნაყოფობის ისეთ პირობებში, როგორიც არის, ვთქვათ, მილისმიერი ქალის მილისმიერი უნაყოფობა, მამაკაცთან ოლიგოსპერმია, აზოოსპერმია, დიდი ხნის სამწუხაროდ საქართველოში ვაწყდებით ისეთ პირობებს, როდესაც დიდი ხნით ქალს მკურნალობენ, მამაკაცის უნაყოფობას მკურნალობენ უკაცრავად და ამასობაში ქალს აქვს ასაკი შემოეპარება, ესე ვთქვათ, და მას დროის არ გაცდენის მიზნით უკვე პირდაპირ ვთავაზობთ ინვიტრო განაყოფიერებას, როდესაც ის უკვე პირველადად მოგმართავს ჩვენს კლინიკაში.
და როდის არის აუცილებელი ხალბატონთია პროცედურაში დონორის ჩართვა დაცულია ზოგადად თუ არა მათი ანონიმურობა და დონორის ჩართვა ეს არის თუ არა რაღაც საბოლოო რეზულტატისკენ მიმავალი კიდევ ერთი ნაბიჯი მე თან პროდიუსერს ვთხოვ რომ გაუშვას კადრები როგორ მიმდინარეობს ინვიტრო განაყოფიერების პროცესი მაინც ვიზუალურად რომ შეექმნას წარმოდგენა მაყურებელს თქვენ გულისხმობთ ალბათ დონორის კვერცხუჯრედს და დონორის სპერმის გამოყენებას დონორის კვერცხუჯრედი ვთავაზობთ იმ შემთხვევაში პაციენტებს, როდესაც არ არსებობს ქალთან საკვერცხეები, ანუ მათ არ შეუძლიათ შესაბამისად კვერცხუჯრედის წარმოება, როდესაც ხდება ნაადრევი განლევის სინდრომი, ანუ ეს არის ახალგაზრდა ასაკიდან, როდესაც ხდება საკვერცხეებში ფოლიკულური აპარატის მარაგის შემცირება და მისი სრულყოფილება, ანუ სრულად თითქმის გაქრობამდე მდგომარეობა, როდესაც გვაქვს ისეთი ასაკი, როდესაც არ ხდება კვერცხუჯრედის, ანუ ოვულაცია, კვერცხუჯრედის წარმოება და ისე მატულობს და ირღვევა ჰორმონალური პროფილი, როდესაც ჩვენ გარდა იმისა, რომ კვერცხუჯრედის დონორი შევთავაზოთ ქალს, მეც სხვას ვერ ვთავაზობთ. მამაკაცის დონორის სპერმის გამოყენებასთან დაკავშირებით რაც შეეხება აზოოსპერმიან მამაკაცებს აქვს დღესდღეობით საშუალება იყოლიან თავიანთი ბიოლოგიური შვილი, კეთდება ჩვენთან კლინიკაში ტესტიკულარული სპერმის მიღება, ბიოპსია ან სათესლე ჯირკვლის დანამატებიდან პუნქციით ვღებულობთ სპერმას, ну უკიდურეს შემთხვევაში ძალიან იშვიათად, როდესაც აი ამ მასალას ჩვენ ვერ პოულობთ შესაბამის სათესლე ჯირკვლებში, ну აი ამ უკიდურეს შემთხვევაში შეიძლება შევთავაზოთ დონორის სპერმა. ანუ ამ შემთხვევაში, როდესაც უკვე საკმაოდ მძიმედ არის დარღვეული ის პროცესები, რასაც ჩვენ ვხედავთ უკვე ანიმაციაში, ანუ არ ხდებოდა ნორმალური მიმდინარეობა, არ ხდებოდა პროცესის ფიზიოლოგიური ნორმალური მიმდინარეობა, ამ შემთხვევაში გვდავხო რეპროდუქციული ტექნოლოგიები, ან კიდევ ბუნებრივია დონორის სპერმა ან კვერცხუჯრედი ეხმარება, რომ ეს პროცესი წარიმართოს ნორმალურად. დიდი მადლობა. ქალბატონ ლიკა, ბევრ მაყურებელს ალბათ უჩნდება კითხვა, იქიდან გამომდინარე, რომ რაღაც ეს ფორმატი შესთავაზეთ მოსახლეობას, რომ მათ უშუალოდ უპასუხონ კითხვებს. არის თუ არა ბატონი დევიდი ჩართული აი ამ პროცესში, ანუ მკურნალობის პროცესში, კონსულტაციის სახით არის თუ ასევე უშუალოდ არის ჩართული იმ პროცესში და მათ აქვს თუ არა საშუალება, რომ ისე რომ ვთქვათ, ბატონი დევიდის აქ ყოფნით ისარგებლო, ანუ ეს როგორ ხდება? დევიდის აკოფნა არის მათთვის და ყველა ჩვენთაგანისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობის მქონე, იმიტომ რომ დევიდი არის აქ იქნება თუ ამერიკაში ჩართული მუდმივად ჩვენ საქმიანობაში, მუდმივად ჩვენ ვაწვდით ინფორმაციას თუ რა კეთდება ჩვენთან, როგორ კეთდება, ვაკეთებთ სტატისტიკურ კვლევებს, ვიცით სად რა შეიძლება იყოს პრობლემა, დევიდი გვეხმარება ძალიან თავისი დიდი ცოდნით და გამოცდილებით, რა თქმა უნდა, და ეს ყველა პაციენტისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ალბათ ექიმებისთვის, რომლებიც გამოცდილებას იღებენ და რა თქმა უნდა, იცით რა არის ჩვენ თანამშრომლობთ, ჩვენ ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს, ჩვენ ძალიან დიდი ხანი ამ სფეროში ვმუშაობთ და დევიდთან ჩვენ თანამშრომლობთ, ვუზიარებთ ერთმანეთს გამოცდილებას, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატები არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქვეყანა და მათი გამოცდილების პირველი პირიდან მოსმენა ეს ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ასე რომ რა ვიცი, მე მგონი რომ ყველასთვის ექიმებთანაც თუ ხდება კომუნიკაცია, ანუ არის თუ არა იმის წინაპირობა, რომ მომავალში ბათუმში ამ მიმართულებით, რომელიც ახალია ჩვენს რეგიონში, მოხდება კვალიფიციური კადრების დასაქმების გარდა კიდევ არსებობა ამ სფეროს სპეციალისტების და ანუ აღარ მოუწევს ადგილობრივ მოსახლეობას და იმ წყვილებსაც ეს პრობლემები გაქვს, ან თუნდაც ქალაქ გარეთ გასვლა, ან ქვეყნიდან გასვლა და ასე შემდეგ. იცით რა შესაქმე დღესდღეობით ბათუმში ჩვენი კლინიკა არის იმ პოტენციალის მქონე, რომ სრულფასოვანი მკურნალობა შეიძლება ჩაიტაროს ადამიანმა, არანაირად, ჩათვალეთ, რომ ამერიკაში მკურნალობს პაციენტი, ზუსტად ისეთივე მიმიგომები გვაქვს ჩვენ, როგორც ამერიკაში არის და რა ვიცი, მე მგონი ამის მაგალითი ისიც არის, რომ დევიდი არის ჩვენს გვერდით და ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული კლინიკის ბატონ დევიდსაც მინდა ვკითხო, აი მომავალში თუ აპირებს ჩამოსვლას და რაიმე სიახლეების შეთავაზებასაც თუ აპირებს კიდევ ამ მიმართულებით, რამდენად პერიოდული იქნება ეს ვიზიტი და ექნება ჩვენი ქალაქის მოსახლეობა. How often you're going to come and how frequent you're involved, and
what new technologies are supposed to be introduced? Okay. I'm here about twice a year, and I certainly am interacting when I'm here, but I also am in contact with Lika and the physicians and the embryologists via the internet. We email each other, we Skype, so we have lots of communication. როგორც უკვე აღნიშნე, წელიწადში ორჯერ ფიზიკურად ვარ საქართველოში. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვარ არააქტიური ამ საკითხში, როცა არა ვარ ფიზიკურად აქ. ყოველდღიური კომუნიკაცია გვაქვს ქალბატონ ლიკასთან და ასევე ჩვენს ემბრიოლოგისთან და ყველა ექიმთან და ასევე იმეილით ყველა საშუალება, რაც არსებობს მედია საშუალება, ყველა სახით მექნება კონტაქტი. დაინტერესებულ პირს თუ ესაც რაღაც გარკვეული პრობლემები აქვს, შეუძლია უშუალო კომუნიკაცია ქონდეს დასავლეთთან ასევე the communication with the Western technology is available. Yes. ტექნოლოგიების შესახებაც რო As for technologies, could you please a couple of words about it? Yes, I actually, if we can show the slides, I'd like Okay, to მე get პროდიუსერს თქვა რომ გაჩვენოს პირველი სლაიდი, რაც Okay, so we have a problem in the United States. We have a very high incidence of multiple pregnancy following IVF. If you ამერიკულ შეერთებულ შტატებში გვაქვს შემდეგი სახის პრობლემა, რომ გვაქვს მრავალნაყოფიანი ორსულობის დიდი რაოდენობა. If you look at the left picture, you can see that 3%. მარცხენა ჩარტზე ნახავთ 3%. Yes, 3% of the babies born without IVF are born from multiple pregnancies. აი 3% წარმოადგენს იმ ბავშვების რაოდენობას, რომლებიც გაჩნდა დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიების გამოყენების გარეშე. Whereas 46% of the babies following IVF in the United States are born from multiple pregnancies. ხოლო მარჯვენა ჩარტზე ხედავთ 46% რაოდენობას, 46% ბავშვებისა, რომლებიც გაჩნდნენ ამერიკულ შეერთებულ შტატებში დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიის გამოყენებით. Now, many people think that multiple pregnancy is a wonderful thing. ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ მრავალნაყოფიანი ორსულობა ეს მშვენიერი რამ არის. But actually, it's rather dangerous. And if we can have the next slide. მაგრამ რეალობაში საკმაოდ საშიში რამ არის და გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. The next slide shows the incidence of bad outcomes following multiple pregnancies. მოცემული არის მრავალნაყოფიანი ორსულობის რისკები. And in the left bar shows following singleton pregnancies, the middle bar following twin pregnancies, and the right-hand bar following triplet pregnancies. ანუ მარცხენა ვარდი აჩვენებს ერთი ბავშვის დავადებას, ერთნაყოფიან ორსულობას, შუა ორ და სამნაყოფიან ორსულობაში ვიზუალურად ჩანს, რომ საკმაოდ მაღალია რისკი. So now what we can see is that following twin pregnancies or triplet pregnancies, the incidence of premature delivery, low birth mass, and perinatal mortality, death of the baby, go up very quickly when we have more than one baby in the womb. ანუ მრავალნაყოფიანი ორსულობის შემთხვევაში, როგორც სქემაზე ჩანს, ნაადრევი მშობიარობის, ასევე მცირე წონის მცირეწონიანი ბავშვების დაბადების და პერინატალური ახლშობილების სიკვდილიანობის რაოდენობის რისკი, ანუ რისკის რაოდენობა გაცილებით უფრო მაღალია. So we would like to avoid multiple pregnancies with IVF. And what we've learned uses these new technologies. The new technologies rely on predominantly the ability to cryopreserve embryos. A new technique called vitrification has been extremely successful for cryopreserving embryos so that they will survive and lead to pregnancy. ანუ ჩვენ იდეაში გვაქვს ის, რომ რასთან მივისწრაფვით არის მრავალნაყოფიანი ორსულობის თავიდან აცილება. ეს წარმოადგენს ჩვენს მიზანს და უახლეს ტექნოლოგია, რაც არის, ეს არის ემბრიონის გაყინვა და თავად ვერიფიკაცია, ვიტრიფიკაცია, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ემბრიონი მივიყვანოთ ორსულობამდე და შესაბამის შემდეგ გადაბებამდე. განვითარებამდე, როგორც დიაგრამებში ჩანს, ალბათ მაყურებელიც მიხვდა, რომ მრავალნაყოფიანი ორსულობა საკმაოდ დიდი რისკის მქონეა არა მარტო ჯანმრთელობისაზე, არამედ დედის ჯანმრთელობის თვალსაზრისითაც. As far as the doctors could also understand that these multiple pregnancies is very dangerous both for the mother and for her. They're a big problem for the baby, not just the mother, for the baby. The babies that are born early
have problems. The babies that are low birth weight have problems. There's no question that a baby that dies, it's not a successful pregnancy. უდიდესი რისკი არა მხოლოდ დედისთვის, არამედ ბავშვისთვის არის მრავალ ნაყოფენი ორსულობა და ნაჩვენებია, როგორც რომ არის შეიძლება დაიბადოს მცირეწონიანი, შეიძლება იყოს ნადრევი მშვიდობა და გასაგები და ეს ყველაფერი არის იმისთვის, რომ შემცირდეს ეს პრობლემური მშობიარობების რიცხვი და ასე შემდეგ. დიდი მადლობა. მე წარმატებებს ვსურვებ და მინდა ასევე ქალბატონ თეასაც მივცე საშუალება ერთ-ერთი სიტყვით გითხრას, როგორია ქალბატონ თეა in vitro პირობებში დაბადებული ბავშვების ჯანმრთელობის მდგომარეობა და ზოგადად რამდენად ხშირია in vitro განაყოფიერების აუცილებლობა. მე ხა ბუნებრივია საუბრობ თუნდაც ერთი ბავშვის შემთხვევაში და არა მრავალნაყოფიან ორსულობას გულისხმობ. დიახ, მოგახსენებთ ჯანმრთელი ემბრიონის გადატანა ჯანმრთელი დედის სხეულში წარმატება არის და საწინდარი არის ჯანმრთელი ბავშვის დაბადების. ამას წინ უსწრებს ის, რომ ჩვენს კლინიკაში ხდება გამოკვლევა, მკურნალობა in vitro განაყოფიერების ჩატარებამდე დედის, რათა დარწმუნებული ვიყოთ, რომ არის ქალი ჯანმრთელი. მეთვალყურეობა ხდება მიღებულ ორსულობაზე მთელი ორსულობის განმავლობაში, თუ საჭირო არის, ხდება კორეგირება, მკურნალობის ჩატარება და ასე შემდეგ მიყვანა მშობიარობამდე და წარმატებული ჯანმრთელი ლამაზი ახალშობილის დაბადებით უნდა დასრულდეს ჩვენი ყველა დაწყებული ესეთი კარგი საქმე. in vitro განაყოფიერება სამწუხაროდ დღეს მოდის ესეთი პრობლემები მოიმატა სქესობრივი გზით გადამდებმა დაავადებებმა, რომლებმაც შეიძლება გამოიწვიოს მილისმიერი ან მამაკაცის ობსტრუქციული აზოოსპერმით განპირობებული უნაყოფობა. ასევე შესაძლებელია ეკოლოგიურმა ცვლითმა პირობებმა შეიძლება დაარღვიოს ან გამოიწვიოს ისეთი აუტოსომური თუნდაც დაავადებები, რომლებიც კორეგირება საჭიროებს. ამიტომ ჩვენი მიზანი არის პირველ რიგში ქალის ჯანმრთელობა, მეორე მხრივ ჯანმრთელი ბავშვის დაბადება, in vitro განაყოფიერებას სამწუხაროდ უფრო და უფრო მეტი წყვილი მიმართავს აი აღნიშნული ესეთი პრობლემების გამო. დიდი მადლობა და ასევე მე როგორც ვთქვი ბატონ დევიდსაც უნდა ერთი-ორი სიტყვით დაემატებინა იმ წინასაუბრის შესახებ, ანუ So you, as far as I understood, you wanted to add up some couple of words regarding the previous talk. Oh, well, in addition to this new technique for cryopreservation, we have to put embryos back in what's called a frozen embryo transfer cycle. And what we found is that the success with frozen embryos is actually better than it is when we put them back into a uterus during the normal IVF cycle. The drugs that women take in order to get lots of eggs apparently affect the ability of the uterus to permit implantation. ან იმის დამატება მინდოდა, რომ იმ ტექნოლოგიასთან მიმართებაში რაც ვსაუბრობ, რომ გაყინული ემბრიონი, როცა დიდი წარმატება გვაქვს იმასთან მიმართებაში, რომ გაყინულ ემბრიონს ვათავსებთ შემდეგ საშვილოსნოში და ის სწავლება, რომელსაც ქალბატონები იღებენ, ჩანს, რომ ძალიან დიდ გავლენას ახდენს თავად თავის ის პროცესს, ამ ყველა პროცესზე დასაწყისიდან საბოლოო ეტაპამდე. იცით როგორ არის, როდესაც ემბრიონი გადაგვაქვს გაყინული, როდესაც ქალები იღებენ გონადოტროპინებს, შესაძლებელია, რომ თეორიული შანსი არსებობს, რომ ის ახდენდეს საშვილოსნოზე გავლენას და ამიტომ გაყინული ემბრიონის გადატანის შემთხვევაში გაცილებით მაღალი რეზულტატი არსებობს. და yes. So, when we combine all these techniques, that's when we get the most beautiful thing. When we combine vitrification with a frozen embryo transfer, we can return one embryo that we know has the best success of implanting because it has the right number of chromosomes. And we have very high success, and we have fewer pregnancy losses, and we have, by transferring only one, we get very, very few multiple pregnancies. როცა ჩვენ ვახდენთ ამ ყველაფრის კომბინირებას, ერთის მხრივ ვიტრიფიკაციის, მეორე მხრივ გადაგვაქვს გაყინული ემბრიონი, ვახდენთ გაყინული ემბრიონის გადაყვანას, ამით ვაღწევთ, ვხებულობთ საუკეთესო რამეს. ანუ ჩვენ გვაქვს სუსტად ის ემბრიონი, რომელიც შეიცავს ქრომოსომების სუსტად იმ რაოდენობას, რაც საჭიროა და ამის შედეგად საბოლოო ჯამში ვხებულობთ საუკეთესო შედეგს. ანუ გაყინული ემბრიონის გადატანა ეს არის დიდი ალბათობა და დიდი
მნიშვნელობა დიდი შანსი იმის, რომ შენარჩუნდება ეს და განვითარდება არა მარტო ორგანიზმულობა, არამედ ვიღებთ ნორმალურ როდესაც ემატება პრეიმპლანტაციური გენეტიკური სკრინინგი და ჩვენ ვიცით, რომ ეს ემბრიონი არის ჯამრთელი. ძალიან ბევრი კითხვები აქვს დარწმუნებულმა მაყურებელსაც, ალბათ შეხვედრების განმავლობაშიც ნაწილს უპასუხეთ, თუმცა ბევრი იქნებოდა დაინტერესებული, ვისაც ვერ უპასუხეთ, აპირებთ თუ არა მომავალში მსგავსი სახის ფორმატის ჩატარებას უფრო ფართო სახით. აუცილებლად ვაპირებთ, იმიტომ რომ მივხვდით, რომ პაციენტებს ეს სჭირდებათ, მათგან მოდიოდა ეს მოთხოვნა და ეს თხოვნა და აუცილებლად ჩავატარებთ. დიდი პრობლემაა ეს ჩვენს ქვეყანაში და სამწუხაროდ წლიდან წლამდე სტატისტიკური შემთხვევები უფრო და უფრო იზრდება, იქიდან გამომდინარე, რომ მატულობს დაავადებების რიცხვი, რომელსაც საბოლოო ჯამში მივყავართ. სულ უმცირესი დავამატებ, რომ მე ვფიქრობ, რომ მაინც არის ინფორმაციული ვაკუუმი. სამწუხაროდ ეს ჩვენი ბრალიც არის, საჭირო არის ალბათ გამოქვეყნება სტატიები, საჭირო არის უფრო მეტი მასალის ხელმისაწვდომი, რომ იყოს პაციენტისთვის, რომ წაიკითხოს ამის მიწოდება, რომ მან ის ინფორმირებული იყოს და იცოდეს რა ჯობია მისთვის. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და სტუდიაში სტუმრობისთვის დაგემშვიდობებით და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ იმპულსის კითხავს ქართულ-ამერიკული რეპროდუქციული კლინიკა რეპროარტის დირექტორი ლიკა ჭყონია, ამავე კლინიკის სამეცნიერო ხელმძღვანელი ემბრიოლოგი დევიდ მაკალა, მე ამ გინეკოლოგი რეპროდუქტოლოგი თეა ჩარკვიანი და ინგლისური სპეციალისტი ლია დავითაძე პასუხობდნენ. ჩვენ მცირე პაუზის შემდეგ ახალი თემით დაგიბრუნდებით. დაგველოდეთ.